Ჩვენი ახალგაზრდების სასწავლო პროექტს ხარი გაუჭიროთ.
შესაძლებელია უცდელად გავაკეთოთ, ზოგიერთი ის მომინდობა, რომ შეუძლებელი გამოგვივიდეს, შეუძლებელია გამოგვივა იმედია, ძალიან კაცები არიან ერთით და ძალიან არ დაგვიძით ამისთვის, არ გავკიცავთ, მინდა აუცილებლად ისიც აღვნიშნო, რომ მხოლოდ ერთი მუნიციპალიტეტი, ან მხოლოდ ერთი რეგიონი დამოუკიდებლობის გადაჭრა შეუძლებელია. Ელანიათა უნდა როგორ ჩართულები ინტერპოლში და იმ მიდგომებში და იმ ახალგაზრდულ პოლიტიკაში, რომელიც იქნება ქვეყნის მასშტაბით და ელანი ერთად მუნიციპალიტეტი, რეგიონი და მთელი ქვეყანა მართლა უნდა მივაღწიოთ იმას, რომ ახალგაზრდებისთვის საინტერესო იყოს პირველ რიგში ჩვენს მუნიციპალიტეტში, რეგიონში და ქვეყანაში ცხოვრება, საქმიანობა და მომავლის იმედი აუცილებლად უნდა იყოს განვითარების ის, რომ იმ პერიოდში, როდესაც დღევანდელი ახალგაზრდები უკვე შეუდგებით ზრდასრულ და სრულყოფილ, ასე ვთქვათ, საქმიანობას, უფრო წარმატებული და ბევრად უფრო საინტერესო იქნება, როგორც ჩვენი მოქალაქეებისთვის, ასევე სხვა ქვეყნის, ასე ვთქვათ, ქვეყნიდან შემოსული სტუმრებისთვის და სხვა. და მინდა პირველ რიგში ფორუმს უსურვო წარმატება და სრულიად საქართველოს ახალგაზრდებს. მადლობა. ადამიანია ახალგაზრდობის ისტორიაში ძალიან დიდი ხანია მოღვაწეობს, მე მინდა
საჯაროდაც გადაუხადო ბადობენის ჩვენ ჩემოვერთ და ის ჩვენ დანერთად შეეცდება რომ განავითაროს ახალგაზრდობა ადგილობრივ დონეზე და რა თქმა უნდა ჩვენ ბევრი სხვა მნიშვნელოვანი პროექტები გვაქვს დამნაგებული რომელიც გლობალურად შეუწყობს ხელს ახალგაზრდობის განვითარებას ქვეყანაში. მადლობა ძალიან დიდი. დიდი მადლობა. ჩვენი მისამართი ნაწილი ქალია. ქალბატონი თამარ ნესხია. ეს ისი ბავშვის სოფელი. ისახა ტრადიცია ხიტი. მოგესალმებით ყველას. ძალიან მიხარია რომ ვარ დღეს ხობში სამეგრელოს ახალგაზრდა ფორუმზე. გარკვეულწილად ჩვენთვისაც ასე ვთქვათ საამაყოა ის რომ ბურჯიშენთან ერთად ხობში შემოსვლის შემდეგ ესე აქტიურად ჩაერთნენ ახალგაზრდები ამ სფეროს განვითარებაში და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო პერსონალურად ყვანცას და ლევანს რომლებიც ჩვენთვის ყველაზე ესე ვთქვათ დიდი საყრდენები არიან ამ მუნიციპალიტეტში ახალგაზრდული საქმიანობის კუთხით. ასევე ძალიან დიდი მადლობა ირაკლი გიორბელიძეს და ვორდიშენს, რომელიც აქტიურად არის ჩართული ყოველთვის ახალგაზრდების ხარდაჭერაში, რაც შეეხება ჩვენს მონაწილეობას და კონკრეტულად მშვიდობის და განვითარების აკადემიას სამიმართულებით. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ხანია ჩვენს მუშაობთ სხვადასხვა პროექტზე, განსაკუთრებით ახალგაზრდების გაძლიერების კუთხით და სამეგრელო არის ერთ-ერთი ყველაზე პრიორიტეტული რეგიონი. და ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტებიდან ხობში პირველად წელს უბრალოდ 2022 წლიდან უფრო აქტიურად შემოვალთ ახალი პროექტით, რომელიც გულისხმობს ზუსტად ახალგაზრდების გაძლიერებას და მუნიციპალიტეტის წარმომადგენლების გაძლიერებას ახალგაზრდული პოლიტიკის დოკუმენტის განხორციელების, ზოგადად ასე ვთქვათ, იმპლემენტაციის კუთხით. მოკლედ მოგესალმებით. მე წარმოვიდგენ ორგანიზაციის სპონსორს სოფელს. მე დამოკლედ ამ ორგანიზაციის საქმიანობის შესახებ გითხრათ. ორგანიზაცია ძირითადად 99 წლიდან მუშაობს საქართველოს რეგიონში და თითქმის ყველა ქალაქში ყავს თავისი წარმომადგენლობა. რაც შეეხება სამეგრელოს მუშაობის რეგიონს, დაახლოებით 2012 წლიდან განაახორციელებს სხვადასხვა მომსახურებებს, ძირითადად მიმართულია ალტერნატიული სკოლების და ოჯახის გაძლიერების პროექტის სერვისებზე. რაც შეეხება ახალგაზრდების მიმართულებით, როგორც ვიცით, საქართველოში ძალიან ბევრი სახელმწიფო პროგრამა არის, რომელიც სერვისს აწყობს 18 წლამდე ასაკის ბავშვს, ხოლო 18 პლუს სერვისები სამწუხაროდ არ არის ჯერ კიდევ ისე კარგად ფეხმომდგარი და გაძლიერებული. ის ახალგაზრდებისთვის სხვადასხვა სერვისების შექმნა, იმ გარემოების გათვალისწინებით ასევე რომ